თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ ლეჩურის ტყეში ხანძარი ლოკალიზებულია. ცეცხლის რამდენიმე კერა მეხანძრე მაშველებმა მალევე ჩააქრეს. ტყის ხანძრების თავიდან ასაცილებლად გარემოს დაცვის სამინისტრო მოსახლეობას სიფრთხილისკენ მოუწოდებს და სპეციალურ განცხადებას ავრცელებს. უწყების ცნობით ბოლო ერთი კვირის განმავლობაში კახეთის, ქვემო ქართლისა და მცხეთა-მთიანეთის რეგიონებში ტყის ხანძრის რამდენიმე ფაქტი დაფიქსირდა. კერის გაჩენის შესაძლო მიზეზად კი ადამიანთა დაუდოვრობაა განიხილება. ამიტომ მოსახლეობას მოუწოდებენ დაიცვან უსაფრთხოების წესები, დაემორჩილონ ტყეში გადაადგილებისა და ქცევის დადგენილ რეგულაციებს. ამჟამად კახეთში გვაქვს რამდენიმე მცირე ხანძრის კერები, იგი ძირითადი გამომწვევი მიზეზი არის, რომ დაწყებულია საგაზაფხულო სამუშაოები მოსახლეობის მიერ და აი მათი ნაკვეთების გასუფთავების მომენტში უკვე ხდება ეს ხანძრის კერების გაჩენა ტყის ფართობებზე. ვთხოვთ მოსახლეობას, მოუწოდებთ, რომ მაქსიმალური ყურადღებით იყვნენ გამომდინარე იქიდან, რომ ტყეს ადგება გარკვეული ზიანი. ამჟამად კახეთის რეგიონში სულ რამდენიმე კერა არის, ლოკალიზებულია და მიმდინარეობს სამუშაოები მათი ლიკვიდაციასთან დაკავშირებით. ჩართულები არიან კახეთის სატყეო სამსახურის თანამშრომლები, სახანძრო სამსახურის თანამშრომლებთან ერთად.